მოგესალმებით, შემოდებო და ძმებო, რახანია უკვე ძალიან ბევრ ადამიანს აინტერესებდა ბოლო-ბოლო რა სეტაპით ვიღებ ვიდეოებს, რა სახის აღჭურვილობა მაქვს, როგორი კომპიუტერი მაქვს, ასე შემდეგ. დღევანდელ ვიდეოში ჩემო ძმებო და შემოდებო, მე გავცემ ყველა ამ კითხვას, იმიტომ რომ რამოდენიმე საათის წინ შევცვალე კომპიუტერი, ახალი PC მაქვს, მონსტრი, სრული ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით, ნამდვილი ლევიათანი, რა ვიცი, ძველახმისეული ნამდვილი გიგანტი. და სანამ უშუალოდ გადავიდოდი ჩემი სრული აღჭურვილობის ტექნიკური მახასიათებლების დახასიათებაზე, მანამდე გთხოვთ რომ დალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი, ასევე ახალ ინსტაგრამზე გამოყვეთ, იმიტომ რომ ძველი დამიბლოკეს და ასე შემდეგ. და რაც ყველაზე მთავარია, ეს არ იქნება კლასიკური ბჟუტური, რასაც ქართველი გეიმერები და ქართველი იუთუბერები გთავაზობენ ხოლმე, რო აქ ჩამოთვლიან აქ იმისავით ჩაპაევის პოლიმიოტივით, რომ მიაყრიან ყველანაირ ტექნიკას და საინტერესო აქ არაფერია, ხო? მე აქ ორგანულად ჩამოგითვლით ყველაფერს, გეტყვით რა სინთეზური მნიშვნელობა აქვს ამას ჩემთვის და რაც ყველაზე მთავარია, ბოლოს მოვიტოვებ ყველაზე დიდ საიდუმლოებას, რასაც ჩემგან გაიგებთ. ახლა კი გადავიდეთ უკვე ვიდეოზე. პირველი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს არის ჩემი ახალი პერსონალური კომპიუტერი, რომელიც, ნუ არ დავასახელებ ამ ადამიანს, რომელმაც დამაფინანსა და ამიწყო, ასე ვთქვათ, მოვახდინა ჩემი ტექნიკური აპგრეიდი, ანუ განახლება. ეს არის თანამედროვე დროის ერთ-ერთი ნამდვილი გიგანტი, ეს შიგნით აყენი i7 მეათე თაობა არის, მოდი მოკლედ რომ ვთქვა, იმიტომ რომ ახლა ამ f7-ი და დაგვერკვევი. აქ აყენია ვიდეო კარტა RTX 3070, 8 GB, 32 RAM, Z-versus motherboard-ი და 700 ვატიანი კვების ბლოკი. Ну, თლიანობაში ძალიან ლამაზი ესთეტიკურად ეს პერსონალური კომპიუტერი, ну, გარედან საუბარი მოქვს кейსზე, იმიტომ რომ ყველაფერი ანათებს და რას ანათებს თანამედროვე სამყაროში ესთეტიკა პეორამის განაპირობებს, როგორც ადამიანთა ცხოვრებაში. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, როგორც ესთეტიურად ძალიან ლამაზია, ასევე შინაგანადა ძალიან ძლიერი მახასიათებლები აქვს, ნუ ვინც ერკვევით ამ ყველაფერში ძალიან კარგად მიხვდებით. ეხლა გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე, რა არის შენი მონიტორი. ეს არის G3-ის ოდისია, Samsung-ის 150 Hz-იანი, ძალიან მაგარი 27 ინჩიანი, ნუ არ ვიცი, ультра თანამედროვე ნამდვილი გიჟობა, რასაც ხვია, ნუ ძალიან კმაყოფილი ვარ მე და ეს შევიძინე და ახლობით 1 წლის წინ, როგორც მე მახსოვს. ნუ ჩემს აღჭურვილობაზე გეტყვით, რომ Razer-ებში ვარ ძირითადად, Razer-ის კლავიატურა, Razer-ის მაუსი, Razer-ის ყურსასმენები, იმიტომ რომ Razer-ი არის ჩემთვის ყველაზე მაგარი ბრენდი და რო ამბობენ, რომ Razer-ი ცარიელა ფასია და ცარიელა ბრენდი, ნუ ესენი არიან მართლა გოიმები, იმიტომ რომ არიციან ამის ультра შესაძლებლობები, რაც ამ ბრენდს კონკრეტულად გააჩნია და ახენა გამომდინარე, ეგორი სარიტუალო ის ამაქვს, რომ Razer-ის აღჭურვილობის გარეშე არ შემილია საერთოდ არანაირ ტექნიკურ მახასიათებელთან მუშაობა, არც ვიდეოს გადაღება, არც მონტაჟი და არაფერი საერთოდ. Ну, ჩემი ხელი მიჩეულია Razer-ს, ძალიან დიდი ხანია უკვე. Ну, პადზე ხა არაფერს ვიტყვი, ну, ჩაულებრივი, რა ვიცი, ხოლია ხა, რა ნებისმიერ გეიმინგ იმაში იყიდება და რაც მნიშვნელოვანია ხა, აქ ახალს რას ხედავთ? ეს არის 5:1 surrounding sound-ი, cinema edition-ი, ეს არის, როგორ ვთქვა, 5:1 აუდიო სახლის კინოთეატრი, ანუ ამას აქვს 5 დინამიკი, აქ უკან რომელსაც ვერ ხედავთ ხა არის ბას ბოჭკა დიდი, რითიც შეგიძლიათ, რა ვიცი, მიიღოთ ძალიან მაგარი სიამოვნება ფილმის ყურების დროს. და ყველაზე მთავარი რაც აქ არის, რომ გუშინ რო ჩავრთე და ინტერსელარის უყურებდი ვარსკვლავ ჩორისოს, ანუ რაღაც საოცარ ექსპერიენსი მომცადა რაღაც, აი მეგონა რომ მართლა შეგინდით, ანუ ფილმში ვიყავი, ოღონდ მართლა. ეს გუშინ შევიძინე, მაგრამ ვისაც გაინტერესებთ, ამის ლინკს აღწერაში დავტოვებ, იმიტომ რომ მართლა ძალიან მაგარი cinema edition-ია და მუსიკის მოსმენის დროს და ასე შემდეგ, ანუ რელაქსაცია როდესაც გინდათ, შესანიშნავი საშუალება ამისთვის. რაც შეეხება ჩემს უამრავი ისამაქვს, რა ქვია, გადასაღები, ესე თქვა, ფილაითი, კილაითი, ბექლაითები ძალიან ბევრი მაქვს, უბრალოდ ამ ოთახში ეხა მიწყვია ეს ყველაფერი, მაგრამ ეხა ძირითადად განათებისთვის ვიყენებ ამას, რომელიც ძალიან მარტივი საშუალებაა, ring light. და ზედ არის ჩემი მთავარი კამერა, ნუ ეხა მე მაკამერით არ ვიღებ, იმიტომ რომ მე ხმარობ Logitech-ის stream კამერას, ყველაზე ძლიერს, რაც არსებობს Logitech-ის ისტორიაში, რაც გამოსულა. და ძალიან ყოფილი ვარ, ძალიან მაღალი ხარისხის მახასიათებლები აქვს, ძალიან კარგი გადაღება აქვს და ანუ რაც YouTuber ჭირდება, ყველაფერი ესე ვთქვათ, იდეალურთან მიახლოებული აქვს. ასე რომ ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი, ახლა რასაც მინდოდა მე გატასვლა, ეს არაფერი არ არის საერთოდ, აი რასაც აქ ხედავთ, აი საერთოდ არაფერი არ არის, აი ნული.
აი როგორც კი მე შევეშვები ამ ყველაფრის კეთებას, ეს ყველაფერი აზრს დაკარგავენ. ანუ აქ ყველაზე მთავარი აქტორი ვინც არის ამის შემოქმედი. ის კი არა რომ მე ამ ტექნიკამ გამხადა რაღაც, არა, მე გავხადე ეს ტექნიკა მნიშვნელოვანი. რატო? იმიტომ რომ კონტენტს ვქნი მე. ანუ ჩემ გარეშე ამათ არანაირი აზრი არ აქვს. ჩემ გარეშე ესენი ვერ არსებობენ. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია ერთი რამე გავითავისოთ ყველამ, რომ ზოგადად ქართული იუთუბერებში, ქართულ ინფლუენსერებში და გეიმერებში ძირითადად, ხო, გეიმინგ კატეგორია, ხა მე ხო გეიმერები არ მიყურებენ, იმიტომ რომ მე გეიმინგს არ ვიყურებ. ხშირად აქცენტი ყურადღებას ამას, რომ აი მე ის ამაკ, აი 7, აი 9 მაკ, აი 7 მაქვს, RTX-ი მაქვს, ან არაფერი არ არის უბრალოდ, აი საერთოდ არაფერი არ არის. ხალხი იმით კი არ უნდა გაგიცნოს, შენ რომ მაგარი კომპიუტერი გაქვს. ხალხმა იმიტომ კი არ უნდა გაგიცნოს, შენ რომ მაგარი მანქანა ყავს ან მაგარი ტელეფონი გაქვს. ხალხმა იმით უნდა გაგიცნოს, რომ შენ შეგილია მაგარი კონტენტის კეთება. და მე ამას ძალიან დიდი ხანია ვაკეთებ უკვე. აი ძალიან დიდი ხანია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რაც მინდოდა მე თქვენთვის ახლა მეთქვა. 7 იანვრიდან მე ვაგრძელებ კრეაციონიზმის შესახებ ვიდეოების გადაღებას. 7 იანვრიდან რატომ არის შობა, არის თემატური მნიშვნელობის და აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს თქვენი განათლებისთვისაც და ასევე ჩემთვისაც, იმიტომ რომ მეც უნდა განვითარდე. ხა ვიმეორებ ყველაფერს, რომ მოემზადო ფსიქოლოგიურად, მოემზადო კონცეპტუალურად, მოემზადო ყველანაირად, უნდა ვიყო მზად, იმიტომ რომ ეს ძალიან საპასუხისმგებლო თემა. ეს არ არის ესეთ ავტოკამერა და ვიდეო გადავიყო, თორე მე ხა საუბარი ყველაფერზე შემიძლია აბსოლუტურად. აი ნებისმიერ თემას. აი რა ვიცი, ჩიხოლი რო გადმოიყო 10 წუთი იმასაც ვილაპარაკებ, მაგრამ მნიშვნელოვანი აქ რა არის? ეს არის კრეაციონიზმი, ეს არის ბიბლია. აქედან გამომდინარე თითოეული ჩემი სიტყვა უნდა იყოს წინასწარ გათვლილი და ძალიან მნიშვნელოვანი. აქედან გამომდინარე, 7 იანვრიდან მე გავაგრძელებ ვიდეოების კეთებას კრეაციონიზმის შესახებ, ნუ ძირითადად ის კატეგორია და ნუ ვინც მიცნობთ უდიდესი ნაწილი, ხო, 90,000-ზე გამომწერიდან არის, რომ საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ვიყავი მაგით წლების განმავლობაში. აქედან გამომდინარე, მე გავაგრძელებ მაგ საქმიანობას, პოლიტიკას, ცოტა ხანი შევეშვებით პოლიტიკურ განხილვებს და ნუ მანამდე რამით საინტერესო ვიდეოებით დროს გავიყვანთ ახლა 7 იანვრამდე და მე რეგელით ძალიან მაგარი ვიდეოები 2023 წლიდან მეკპირდებით ამას. და ასე რომ დღევანდელი ვიდეოთ იმის თქვა მინდა, რომ ჩემი კომპიუტერი განახლდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩემი мотиваციაც გაიზარდა, რაც ავტომატურად პროპორციულად ზრდის იმას, რომ მე მეტი мотиваცია მომცეს, მეტი შესაძლებლობას და შესაძლებლობა მომცეს იმას, რომ თქვენ დაგაკმაყოფილოთ მაქსიმალურად და მოგცეთ კარგი ხარისხის კონტენტი, იმიტომ რომ თქვენ ამას იმსახურებთ. იმიტომ რომ თქვენ გარეშე ბევრი რამე არ მოხდებოდა, როგორც ხელი ხელსაბანს და ორივე ხელი პირსო, ასევე არის ჩვენ გადაჯაჭულები ვართ ერთმანეთთან, ვართ დაკავშირებულები ერთმანეთის გარეშე უკვე აღარ ვარსებობთ და მოდი ეს რესურსები, რაც თანამედროვე სამყარო მოგცა, გამოვიყენოთ იმისათვის, თუმდაც აი ეს კომპიუტერი, თუმდაც ეს მონაცემები, იმიტომ ეს ყველაფერი დროთა ეხა ეს კომპიუტერი ამიწყებს მე გუშინ. თორე ეს ყველაფერი ნენელო ყიდულობდი ამ ყველაფერს. თქვენ რა გონია რა ერთდროულად შეიხის ის არა ვარ გოგო საყვარელი. ნენელა იმისათვის, რომ მომეწყო ჩემი კუთხე და მე ურთიერთობა და კომუნიკაცია მესწავლა კამერასთან. აი კამერასთან კომუნიკაცია არის, რო თქები და ვიდეოს იღებ, ხო? აი ვიდეოს იღებ. კომუნიკაცია უნდა შეგეძლო შენ ხალხთან, გაიგე? და ამ ტექნიკას ეხა ეს ნახე ლოგიდეთში რა, დადე სადაც უბძანებ იქ იქნება, ხო? შენ უნდა გემორჩილებოდეს ყველაფერი. აი ამით ხდები უკვე კონტენტ მეიქერი და ამით ხდები ძლიერი ბლოგერი და რავი, კონტენტ კრეატორი. იმისათვის რომ ნებისმიერ აი ამ ტექნიკას რაც აქდევს იყენებ შენ სასიკეთოთ და აი როგორც რავი სროუთ, აი მაქსიმალურად იმისათვის რომ შენი აუდიტორია იყოს წახალისებული, შენი აუდიტორია იყოს დაკმაყოფილებული და ხალხისთვის იყო რჩეული იუთუბერი, ხო? ეს ძალიან საინტერესოა. აქედან გამომდინარე, ოდის ეცადეთ რომ ისწავლოთ კომუნიკაცია კამერასთან, ტექნიკასთან, ყველაფერი, რომ ესენი თქვენ გარეშე არ არსებობენ. მე როგორც კი შევეშვები ამ ყველაფერს, აი ამ წამს რომ ხაზი ყველაფერს გადაუსო, ხო? ესენი ჩემ გარეშე ვერ იერსებებენ. შესაბამისად, მე ვაძლევ ამათ არსებობის მნიშვნელობას. აი როგორც ბიბლია სწავლის, ადამიანი წმინდავს ადგილს და რა ადგილი ადამიანს, ეს გაითვალისწინეთ. და ძალიან მნიშვნელოვანი სწავლებაა. ასე რომ, რა ვიცი, ალბათ მოგეწონათ, ავი დაწერეთ კომენტარებში რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით, რას ახის ვიდეოს მოისმენთ ჩემგან. ძალიან საინტერესო არის ეს, რა თქმა უნდა და რა ვიცი, ნებისმიერი რამე თქვენ თავისუფლები ხართ. თავარი შეურწყვაფა არ მიაყენოთ ერთმანეთს და დაწერეთ რაც გინდა და მე შევეცდები რომ იმის შესახებ ვიდეო გადავიყო. ახლა კი ჩაო მეგობრებო, მიყვარხართ სან.